ყველას მოგესალმებით დღეს ნახდება. Community-ში დაპოსტა იმასთან დაკავშირებით, დამეწყო თუ არა მიმების განხილვა. უმეტესობა დათანხმდა ამ შემოთავაზებას წყალებში რო ვთქვა და დღეს ვენ ხილავთ მიმების განხილვას. ალბათ რუბრიკა ჩამოყალიბდება როგორც ასეთი მიმების განხილვა. ახლასაც მოუფიქრებთ, ოღონდ ჯერ არ ვიცი გარტყმაში არ ვარ რა უნდა დავარქვა. ისიც არ ვიცი გაგზელდება თუ არა, რავი, თქვენ როგორ მოგვიწონებათ მაგის მიხედვით იქ იმდა ყველაფერი. მარა სატესტოდ ჩავწეროთ. Ну, პირველი იმებზე რა ჯუფია რა გაგახსენდეს თუ არა 13 ძალიან დიდი ხნის ჯუფი და წარმატებული სხვათა შორის 114000 მემბერი ყავს. ძალიან მაგარ იმებს დებდნენ და ეხლა არ ვიცი რა ზდებენ, იმიტომ რომ кайხანია Facebook-ზე არ შევდივარ, არ სკროლავ Facebook-ს. შესაბამისად იმებს და 13 ჯუფის რაღაცები არ მხვდება, მაგრამ დღეს ნახავ, გადავათვალიერებ, დარწმუნებული ვარ, რომ ახალი ტრენდების იმებიც იქნება გაკეთებული და ძალიან მაინტერესებს რა იქნება. თუ იმებს განხილვა ჩამოყალიბდა როგორც სერიოზული რუბრიკა ჩემ არხზე, გავაკეთე Facebook ჯუფს, სადაც თქვენ გააკეთებთ ჩემზე მიმებს და დადებთ მან. შემდეგ ვიდეოში ჩავნიხილავ მაგ მიმებს, რეაქცია გვექნება, თქვენც ყოფილი იქნებით და მეც, რა პრობლემა. მე სანამ იმების განხილვას დავიწყე, თქვენ ალაიქ ვიდეო. არხი გამოიწერ, Instagram-ზე დამოფოლოვეთ, ასევე Discord-ზე შემოდით, უკვე ვიმატებთ თითქმის 300 კაცი ვართ Discord-ზე. ძალიან მიხარია და რავი, გელოდებით ყველას. ჩემი ტვინი მეცადინეობისა გამოსაზე ხო? კარგი მიმია და რა ხდება, ვინც არისით ეს ბავშვი ზემო ტვინც არის, თulis ძალიან სწრაფად რიცხვებს, გადაცემაში იყო პატარების დიდი სცენა თუ რაღაცა ქვია გადაცემას, დუტა სხიტლაძეს მიყავს და ძალიან სწრაფად თვლი და რაღაც რაღაცეებს და თან ასე ხელებს აკეთებდა და ძალიან საინტერესო რაღაცა იყო. აგიდია ისაა რომ აი სკუებოთ ბავშვი როა, ყველა მიცით მაგის ვიდეო, მაგრამ ვინც არიცით ეს თქვენთვის არის. ალბა 2013 რამდენია? 2013 1 5 5 გამოაგოთ 2 6 შენ გენაცალი. ალბა 2013 2013 2 გასაგები ალბათ ყველაფერი ხო? სრული სიმართლე არის 100%-იან. ჩემი და მათემატიკა ცოტა იყოფა აი ასე. ბარბარე ლაშაგიორი ინსტაგრამზე დამოფოლოვა, იცი? მართლა? აუ ხო, ინსტაგრამზე არ მოყავხარო და დამოფოლოვა. ანუ ლოვები ხარ? Dude, what the fuck? აი ჩემ ცოლი დახალებს არ უყურებ და ალბათ მაგიდან იქნება რაღაცა, მაგრამ ვინც იცით ეს რა შუაში იყო ერთმანეთთან, ამიხსენით კომენტარებში აუცილებლად. ნეფტგების ძრავად ყოლზომი, აი ეს არის ყველაზე მორტალი მომენტი. აი უცბად, ეხლა მძენი ხანია, პროსტა აგგზივარ, უცბად რო ავდგე შეიძლება აი მინა თვალებში ჩამიბნელდეს და მე დაიწყოს ესეთი რაღაცები. კი, არეალობაა და ვიზიარებ ვისაც ესეთი რაღაცები. დაახდება კაცო. ისევ ჩემი ცოლის დახალებს, მედია ესეც რამე გაურკვეველი არ იქნება. მასწავლებელი თუ რამე ვერ გაიგეთ, მითხარი და აგიღს, ასევე მასწავლებელი. რა ხდება კაცო, ვერაფერი გავიგე იქ, რა ხდება? რაკალეკა, ჩენა კიდე რაკალეიდა. და ვერ მიხო. ამაშიც არის სხვადასხვა რაღაც წეშვარიტება, რაღაცას რო იკითხები და იდეაში რო უნდა გაგცეს პასუხი ყველაფერზე სწორად, მაგრამ რატომღაც რო ვერ ხცემს პასუხს და ასეთ რაღაცებს რო იწყებს. რაკალეკა, ჩენა კიდე. როდესაც ეს შენი გიწყამთა და უცებ ბეზოფელი შემოვიდა. წლეში ეგრევე. ამას რა სახი აქვს? აი ეს არის ნახე რა სახი აქვს, პროსტა იმენა. ბეზობელზე არ არის ყველაზე მასია სხვათა შორის, ნიჟბი შემოვიდეს. და კაი მომენტია, იმიტომ რომ გადარჩენილი ხარ ფაქტიურად. ჩიტები ბუთეში და არაო. აი საღოლავის. ამის გავკეთებულ საღოლა. ყველაზე კრეატიული ადამიანია იგური ეკუაძე აწერია Facebook-ზე. საღოლს ბავშვი შენ ჯერა მაგის ნახვა საღოლ რო ჯერ ასეთი კაც იპოვე. თუ ცალცალკე არ არის ჩასული. მე ზოგადად იდეა რომ დაგება და ეს მაღაზე საღოლ რო წარმოიდგინოთ 100-ია მართლა. ესეთი ჩიტები არიან და იქაც ჩიტები არიან იდეაში და ბუდეში არიან და ელოდებიან საჭმს. იმენა სალამურია ეს გოგო, რატო აკვნესები? ძალიან პიკია იმენა. მართალია აკვნესებენ ხო და სალამურია. ეს მაგარი რაღაცა, ვინც ვერ მიხვდით სან ანდრიასში, თუ გიცდიათ ოდესმე ამ ენთან მისვლა, ეგ არის, ანუ ეს რომ ვერ ეწევა ამას, ეგი პრინციპია ვიდეოვისაც არ გავდრანახე. მე რო ხურდები ამიჩხრიალ და ციგნის ბავში თვეჩი მარტო ხურდებზე არა, იმენა რაც შეუძლია რომ გადაადგილო ყველაფერი მაღაზი, ანუ რაც შეუძლია რომ წაგართვას ყველაფერზე მასია. ეგრევე გაიჩნდებიან ასე და მეტროში და
იგივე რაღაც იმას ერთხელ მქონდა 2-2 ლარიანი მქონდა და ხელში ვათამაშებდი ასე რა. ასე გამოიარა მეტროში და შემთხვევით აი იმინა არც აპირებდა მოსვლას, მაგრამ აი იმინა შემთხვევით დამინახარ აი 2 ლარიანები რომ ეჭირა და აი ეგრევე თვალები აი ესეთი რაღაცა გავაკეთა და ეგრევე იმინა მომვარდა და ეგრე აი იმინა ხელში დამიწყო ჯიკა მეთქი აი მოგცემ დამანები ოღონ 1 ცალი 2 ლარიანი მივიცი მეორე ჭირდებოდი. ისიც რომ ვიცი მადლობას არ უთქოს ბლე აუ საბვეი სარფერი აუ საღოლ ფანტაზიის უნარი გაქვთ აუ რა სიღლანჭები აი მინა აი მინა პატარა კვირიკები არიან ერთო პრასაბრა ყალე რო აი ფოგეს მონე not bad ნაიუ გაიჩტება არა გოიმოსამდოშენ გაქვს ზებილო კომპლექსები ბავშვო. მუცელა კომენტარები ამოწმენენ მასეთი გამწარებულები. რაღაცა უთხრეს უეჭველი. არ კი. ტირი გააღეს ცოტა. ოპა. ეგ სერიოზული ამბავია. ისიც ყველა მე სკადრი ანუ იქ რაც არის დაჩერები და ეს რაც არის ზოგადად ვუყუროთ ვიდეოს. ტირი გააღეს. არან კონია მაგდეს წავნიდა ხა და ადრო წუპაკას აღი რა მაგარი როჟა აი მე რა მაგრა გავწორდი შიხუარა ადრო მილოა შიხუარა აკდავა პირი გა ბოლოს რა ქრა იმან აა აკოცა დაჟები ოა სლაბარაკო მილოა ლეფტ ჩატ არი აი კენსლა უეჭველი მილოა ამ ვიდეოებზე. ვაფშე რატის საღოლო ესენი ერთად მოახვედრა და ამდენი რაღაცა შეყარა ერთად საღოლო. გოგოები ბიჭებთან აუ ხინკალს ხელს ვერ მოკიდებ. ისევ გოგოები მარტო წვეჩი ვასი არიან. მე მინახავს გოგოების კატეგორია რომლებიც აი ბიჭებთან არიან აი ძალიან ნაჟები და აი TikTok-ზე რო იჩდება ხო ეს ერთი როჟა ყლაჭი გოგოს რო აჯავრებს აი ასეთი ძალიან ტიფშა გოგოები და ამ დროს ძალიან შემთხვევით შევეწარე იმ ფაქტს რომ აი ცხლებს ურტყავენ ერთად და შეჭება და იქუარა გაგა ასეთ სიტუაციაში შევეწარე და ან მართალია ეს მიმიც ვეჩი მასეთები არიან ისევ ისევ წუპაკა და სალავე კაფანაზე ოღონ ეს აუ ძაცუდია იმენა კი არა ძაცუ ანუ ძუდი მიმია იმენა თვითონ ძუდი ხუმრობა არავით ბიჭები ბავშვების ფოტოებში მართლა მართლა რაღაცებზებენ ანუ სასაცილოსა მართალი რაც არის და ძალიან ბევრი ადამიანის ბავშვების ფოტოები მინახავს და წონებია რომ აი აი ბავშვების ფოტოები აქვს და აი მე უეჭველი მართლა ასე უნდა ვიწვი აი ეს შიშველი და ზუსტად აი მაგ კიდე დაჟე ასეთი ბავშვების ფოტო ანუ არ მინდა რომ მქონდეს მაგრამ აქ დაწუნებული ვარ ჩემ დღეშიც ბევრი ასეთია და ვიზიარებ ჩარტყ კიდე წუპაკა და სალომი კაპანაზე მანა მიოკი ჩ ჩაკუჩი რა თქმა უნდა შიბაზე თქვა რატო გონდა კარგი იყო მართლა ასეთი ხვა ქონდა იმ გაშ ვიშა გვარაცკელია ვიშა გვარაცხელია ძალიან ნიჭიერი ხალხი ყავს მოკლედ საქართველოსი არიან ძალიან ნიჭიერი ხალხი 27 წამიანია და მგონი ბევრი ხე აა კი ბევრი ქვეყანა წერია კარგი მართლა ძალიან ნიჭიერი ხალხი ყავს იმერა კვიჩაკ ვარაცკელია კვიჩაკ მოდოლანა უკეთესი ნამეები შეიძლებოდა მარტო საუნდის ჩასმის გარდა კავეჩა კარვა ჰინდი ეს ინდი ინდოეთია ხო ალბათ ცქელია მიმია თუ გუნდ ტირი პაკი რაკლა პალე ვიჩ მუქრა ლუკაკი რაკლა საღოლ კავეჩა კვარაცკელია ბიაც პარტლ მაგარი ნიჭიერი ხალხი ხარ საღოლი მე ანუ გააქვს ფანტაზიის უნარი და ასწორებს ანუ ხალხის გართობა რომ შეგიძლიათ ასე მაგრა ასწორებს შეგეძლო უფრო კარგად ამოგეჭრა და კიდე რაღაცები დაგემატებინა, მაგრამ კარგია. საქართველოს მაინტერესებს რა იქნება, თუ იქნება უფრო. პარტიჟანო კომე პრეზიდენტე. მოკლედ დღეისთვის
გვეყო, საკაიფოდ ჩავედით, ბევრი მიმი განვიხილეთ. თუ მაგიწონათ ის იდეა, რომ ჩემ Facebook ჯგუფი გავაკეთო და მან დადოთ თქვენ ჩემზე ან რავი ნებისმიერი მიმები და მე ჩემ ვიდეოში განვიხილო, კომენტარებში დაწერეთ და მაგ ყველაფერს აუცილებლად ვნახავ, ყოველთვის ვკითხულობ კომენტარებს, არ გეგონოთ რომ ვაიგნორებ კომენტარებს და არ ვკითხულობ. Discord სერვერზე შემოდით ხონა, ავიდეთ უკვე მალე 300 წევრზე ვიქნებით. ყოველ კვირა ვათამაშებთ კინოს ბილეთებს. დღეს მოიგეს უკვე კინოს ბილეთი. გათამაშების შესახებ ყველაფერს Discord-ში იხილავ. ასევე რავი 24 საათი, რავი მანდ ვართ, საუბრობთ, თამაშობთ, განვიხილავთ რაღაცებს. ჩატში ვარ მე და ვაყურებინე თქვენ მეგობრებს. ერთი სიტყვით გაგისტორდებათ. ამ ვიდეოს შემდეგ მარტო 3 მეტი არ იქნება, კიდე რამოდენიმე მიმების ჯგუფი ვიცი საკმაოდ კარგი და შევალთ მან და მან განვიხილავთ მიმებს. თქვენ აუცილებლად არ დაგაუჭყდეთ დალაიქება ვიდეოსი, არხის გამოწერა, ინსტაგრამზე დამაფოლოვეთ ხონა, ყველაფრის ლინკი რა თქმა უნდა აღწერაში იქნება და შევხვდებით მომავალ ვიდეოში ნახვამდის.